მოსახელობის ძირითადად არსებობს 4 სახის ძალადობა, ეს არის ფიზიკური ძალადობა, ეს არის ემოციური ძალადობა, ეს არის სექსუალური ძალადობა და არის კიდევ მეოთხე სახე იგნორი. კიდევ არის ახლა დაემატა, არის გაგიგიათ თუ არა ბულინგის შესახებ. ძალადობა ძალიან პოპულარული სამწუხაროდ სკოლებში განსაკუთრებით. ეს 4 სახის ძალადობა არსებობს. გამგიმართოთ კიდეც ყველა სახის ძალადობა რა არას მოიცავს. ფიზიკური ძალადობა ეს არის, როდესაც ხდება ბავშვის და არა მარტო ბავშვის იგნორი მშობლების მხრიდან და არ მარტო მშობლების მხრიდან, საზოგადოების მხრიდანაც ხდება მსგავსი. ეს ბულინგი არის, როდესაც არასრულწლოვანი ბავშვები თვითონ ძალადობენ ერთმანეთზე, როგორც ფიზიკურად, ასევე ემოციურად. აი ალბათ გექნებათ ისეთი შემთხვევა, რომ ვიღაცამ ვიღაცას ქუდი მოაძრო, გადაუგდო და ვიღაცას აწვალებენ. ვიღაცა სცემენ მაგალითად, არიან მაგარი ბიჭები და არიან ესეთი ბავშვები თავისთვის ჩუმად რო არიან და ვიღაცა ყოველთვის ხდებიან ხოლმე ეს ბავშვები ძალადობის მსხვერპლი, ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი და ემოციური ძალადობის მსხვერპლი, როდესაც მაგალითად ერთმანეთს რაღაცა სახელებს ურჩევენ, მაგალითად გვარის მიხედვით, სახელის მიხედვით, გარეგნობის მიხედვით დასცინიან და შეიძლება ეს ბავშვი არაფერს არ ამბობს, მაგრამ რეალურად ეს არ არის სასიამოვნო ფაქტი კონკრეტულად იმ ადამიანისთვის, ვისაც ამას ეძახიან მაგალითად. რა გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქიკაზე ძალადობა? ხო, ბავშვის ფსიქიკაზე ძალადობა ძალიან ცუდ, მინდა გითხრათ, ნეგატიურ გავლენას ახდენს. ძალადობის მსხვერპლი ბავშვები ძალიან ხშირად გამოირჩევიან იმით, რომ ჩააქვთ აკადემიური ჩამორჩენა, სერიოზული აკადემიური მეხსიერების დაქვეითება, ვერ სწავლობენ კარგად. შეიძლება ჩამორჩებოდნენ ზრდაშიც, ჩამორჩებოდნენ თავიანთ ასაკს და არც სასიამოვნო ფაქტები, ხო, საფრთხე ექმნებათ ბავშვებს, ამასთან დაკავშირებით ბავშვებს. ვინ იცავს ძალადობის მსხვერპლ ბავშვებს? რა შემთხვევაში იცავენ მათ? ძალადობის მსხვერპლ ბავშვს იცავს სახელმწიფო. ჩვენ ვართ სოციალური მომსახურების სააგენტოს ბავშვზე ზრუნვის განყოფილება არის ის ორგანო, რომელიც იცავს ბავშვებს ძალადობისგან. თუ პოლიცია, რა თქმა უნდა, თუ არის მსგავსი შემთხვევები, აუცილებლად ამისამართებენ პოლიციაში. თუ პოლიციიდან მოდიან ჩვენთან და გვეუბნებიან, არის მოდის შეტყობინება, არის ბავშვზე ძალადობა და ამ მხრივ ჩართული არის ჩვენი სააგენტო, სოციმუშაკები, თუ არის იმის საფრთხე, რომ ბავშვის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე, გამოყვავს ბავშვები მსგავსი ოჯახებიდან და შეიძლება განთავსდეს სახელმწიფო მზრუნველობაში, ამ მცირე საოჯახო ტიპის სახლში ან მინდობით აღზრდაში და ამ ბავშვებს ზრუნავს სახელმწიფო, სოციალური სააგენტო, სოციალური მუშაკი და ასევე ბავშვზე ზრუნვა ნამდვილად ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში. არის თქვენ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, თუ არ გაქვთ ინფორმაცია, მაგრამ შეგიძლიათ თუ გაქვთ მსგავსი ინფორმაცია ვინმესთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დავეკოთ და ვითხრათ, რომ მოგზავნდეთ ამ პოლიციაში ატყობინეთ, როდესაც ხედავთ, რომ ხდება ბავშვზე ძალადობა. როდესაც სკოლაზე აცდენს, დიდხანს, ან არ გამოიყურება სათანადოდ არ არის ჩაცმული მაგალითად.
შეზონის შესაფერისად, მაგრამ ანუ თქვენ გაქვთ ეჭვი რაღაც არ არის წესრიგში ამ ბავშვთან დაკავშირებით. რა ღონისძიებები ტარდება საქართველოში ძალადობის პრევენციისთვის? რა ვიცი, ხო ძალადობის პრევენციისთვის ცოტა ისეთი ანუ ძირებს ხო ფაქტიურად მაგას ანუ პრევენცია როგორ გითხრათ? აი პრევენცია ეს არის არსებობს სახელმწიფოში ეს სერვისი, რითაც შეგვიძლია ჩვენ დავეხმაროთ. ძალიან ისეთი გლობალური არის ეს ბავშვობა. პრევენცია ძალიან კარგია რომ არ ხდებოდეს, მაგრამ ალბათ პრევენცია ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის განათლება, სამოქალაქო განათლება, იცოდეს შენი უფლებები იყო ამასთან და დაცული იქნები ამასთან დაკავშირებით, ვის მიმართო ძალადობის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი წვლილი ალბათ განათლების სამინისტროს უფრო ეკუთვნის, მან უნდა ასწავლოს ბავშვებს, ალბათ საფუძვლიდან უნდა დაიწყოს ძალადობა. ძალადობის ერთ-ერთი პრევენცია. სახელმწიფო ეს ზრუნავს, მაგრამ პრევენცია ის არის, როდესაც ბავშვზე ოჯახში არ ძალადობენ. როდესაც ბავშვზე ოჯახში არ ძალადობენ, ის ბაღში უმდის, ის თავის სხვა ბავშვებზე არ ძალადობს, სკოლაში უმდის, ის ბავშვებზე არ ძალადობს. პრევენცია ეს არის, როდესაც ადამიანმა იციან არ შეიძლება ძალადობა. კარგი, მადლობა. სულ ეს არის?